also das gleiche geht. Bolt aus, das wäre von den Dings gut gestartet. საქართველოს სტუმრები ყავს ევროპარლამენტიდან მოგეხსენებათ. ქონდა შეხვედრა ევროპარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარესთან, ბატონ სვაბოდასთან, ასევე ქალბატონ ჰიუტალასთან, რომელიც ევრონესტის საპარლამენტო დელეგაციის თანათავმჯდომარეა. მათი ინტერესის საგანია ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული საკითხების შესრულების მიმდინარეობის მონიტორინგი. Да, მინდა გითხრათ, რომ ყველა იმ საკითხით, რომელიც მათ აინტერესებდათ, ისინი არიან უაღრესად კმაყოფილი. მათ განაცხადეს, რომ მათი მხრიდან პერსონალურადაც კომიტეტიდანაც აქვს ხარდაჭერა საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში. მათ ჩემთა საუბარშიც გაიმეორეს ის, რომ ამ ცოტა ხნის წინ გაჟღერებული განცხადებები ცალკეული ევროპული პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების, ეს არის მათი პერსონალური მოსაზრებები და მას საერთო არაფერი აქვს ევროპარლამენტის განწყობებთან. რაც შეეხება პროცესს, ეს პროცესი მიმდინარეობს გეგმის შესაბამისად. გარანტირებულად თარიღებით, როდის რა მოხდება, ეს არც ევროპაში იციან, ისე როგორც ჩვენს პარლამენტში ზოგჯერ ვახერხებთ საკითხის განხილვას, რომელღაც დღეს და შეიძლება სხვა დღეს მივიღოთ გადაწყვეტილება და ამ შემდეგ ამაზე ძალიან დეტალურად საუბარი არ წვის, მაგრამ პროცესი მიმდინარეობს გეგმის შესაბამისად. Да, არც ერთ პოლიტიკურ ძალას ქვეყნის შიგნით იქნება ეს თუ ევროპულ ასპარეზზე არ იქნება საშუალება მთლიანად ევროპული სისტემის გადაწყვეტილებაზე გავლენა მოახდინოს. ჩვენ შევჯერდით ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. მაინც არჩევნებამდე პერიოდისკენ იხრება, ხო, ეს საკითხი მიახლოებით. მე და ნაკამი ითქვა, რომ არის შევჯერდით. არჩევნები, მომავალი არჩევნები არც ერთ ეტაპზე არ ყოფილა როგორც რაიმე წინაპირობა ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში. ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში საქართველოს ჰქონდა ძალიან კონკრეტული ვალდებულებები აღებული, ეს იყო შეთანხმებული ვალდებულებები და აბსოლუტურად ყველა ვალდებულება შესრულებულია ბოლომდე და ძალიან მაღალ დონეზე. არანაირი დამატებითი ვალდებულება არჩევნებთან იქნება ეს დაკავშირებული თუ სხვა საქმესთან მოსალოდნელი არ არის. ამასთანავე გადაწყვეტილების მიღებისას იცით, რომ იყო საკითხები ჯერ კიდევ აი როდესაც ევროკომისიის დონეზე იყო გადაწყვეტილება ერთად გაეტანათ საკითხები საქართველოს თუ და უკრაინის თუ ცალ-ცალკე. ამას გარკვეული პოლიტიკური მნიშვნელობა დატვირთვა ჰქონდა. ახლა ბუნებრივია, როდესაც ორი ქვეყნის თემა ან სამის ან ოთხის, იქ სხვადასხვა ნიუანსებში განსხვავება არის. შეიძლება გადაწყვიტონ, რომ გადაეწყვიტათ, რომ ერთად გაეტანათ ეს საკითხები. ჩვენ შემთხვევაში კომისიის დონეზე გადაწყდა, რომ საქართველოს თემაზე გადაწყვეტილება ცალკე იქნა მიღებული უკრაინაზე მოგვიანებით. ახლა პარლამენტში, ევროპარლამენტში უკვე რაიმე მსგავსი მოსაზრებებით, რაიმე ტიპის სიახლე იქნება თუ არა, ამაზე ვერაფერს გეტყვით, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, არანაირი ახალი პირობა, რომ აი ამას თუ გააკეთებთ, მაშინ ვიმსჯელებთ, არ არსებობს. შესაძლოა მათ საკუთარი გადმოსახედიდან, საკუთარი დღის წესრიგიდან, ჩვენგან დამოუკიდებელი პოლიტიკური ფონიდან გამომდინარე რაიმე ოდნავ სხვა პროცესი დაინახონ. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, არჩევნების დასახვა, როგორც აი ვნახოთ როგორ არჩევნებს ჩაატარებთ და მერე მოუბრუნდებით, ეს უბრალოდ წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ეს იქნება თავად ევროკავშირის მიერ დადებული პირობის დარღვევა. იმიტომ რომ ასეთი წინაპირობა ამ პროცესს არ ახლდა. ბატონ დავით, რესპუბლიკური პარტია რჩება თუ არა კოალიციაში დაანონსებული იყო განცხადება, ანუ რაშენი არის ის იქნება ეს განცხადება ვერ მოხდა რა ფორმით ჩაერთვება 2015 წლის არჩევნებში? ემზადებით თუ არა დამოუკიდებლად მონაწილეობისთვის არჩევნებში? რა ფორმით? რესპუბლიკური პარტია კოალიცია ქართულოცნებაში გაერთიანდა არჩევნებიდან არჩევნებამდე პერიოდით და საერთოდ კოალიციები განსხვავდება სხვა ტიპის გაერთიანებებისგან სწორედ ამით. ამიტომ რესპუბლიკური პარტია არ განიხილავს საკითხს კოალიციიდან, უმრავლესობიდან, თავრობიდან გასვლის თაობაზე. ეს ერთი. მეორე. მოდის ახალი არჩევნები. მოახლოვდა ახალი არჩევნები. ახალი არჩევნებისთვის მზადება ყველა პოლიტიკური პარტიისთვის, ეს არის უბრალოდ ვალდებულება, არათუ უფლება. მომავალ არჩევნებზე პარტიები ცალკე გავლენ საარჩევნო ბლოკში იქნებიან, როგორ იქნებიან, ამაზე ყველა პარტია მსჯელობს, ყველა პარტია ფიქრობს, მათ შორის რესპუბლიკური პარტიაც.
ამასობაში ჩვენ ამას ფიქრობთ არა მხოლოდ ინდივიდუალურ რეჟიმში, არამედ ვაკვირდებით პროცესებს კოალიციაშიც. იმიტომ რომ ეს არის ჩვენი უპირველესი ვალდებულება, რომ ჩვენი პოლიტიკური ნაბიჯები იყოს სინქრონიზებული, იყოს გააზრებული, იყოს გარკვეულწილად კოორდინირებულიც კი კოალიციურ სისტემაში. ასე რომ ამ პროცესის, ასე ვთქვათ, შედეგი ალბათ მალე იქნება ცნობილი. რესპუბლიკური პარტიის ერთგულება კოალიციურ ვალდებულებებისადმი ჩვენ არაერთხელ დავადასტურეთ, ძალიან მძიმე და კრიზისულ ვითარებებშიც კი და ჩვენ ასევე ვართ განწყობილი. ამასთანავე მომავალი არჩევნების თემა, ეს არის უკვე ცალკე თემა, ეს არის უკვე ახალი პოლიტიკური ეტაპის დასაწყისი, მომავალი არჩევნები. იმასთან დაკავშირებით, ვინ როგორ დავლაგდებით, ამას მალე შევიტყვით.